დღეს ჩვენ ორნაირი ფანდური გვაქვს. დიატონური ანუ ხალხური, რომელსაც ჩვენი წინაპრები საუკუნეები უკრავენ და მეორე, რომელიც კირილე ვაშაკიძე მე-20 საუკუნის 30-იან წლებში ხალხური საფუძველზე გააკეთა. ხალხურ ფანდურს წყობა შეუცვალა და ახლა გვაქვს ქრომატიული, ანუ კლასიკური ფანდური. ჩვეულებრივ ხალხურ და კლასიკურ ფანდურებად იხსენიებენ. რა თქმა უნდა, ბევრი ერთს აქვს მსგავსი სახელის ხელმოცლიანი საკრავი. გავრცელებულია მთელ აღმოსავლეთ აზიაში ტამბურის სახით. აი ეს არის ტამბური. არის ორსიმიანი, სამსიმიანი, ექვსიმამდე არის ტამბურები. ბანდურა აქვთ უკრაინელებს და პოლონელებს, აგერ არის ბანდურის ნიმუში. ბანდურას ნიმუში. ინდოსტანის ნახევარკუნძულზე არის ტანაპურა ქვია, მსგავსი მუცელი, ამასაც მსხლისებრი აქვს, ოღონ ცოტა სხვანაირი მოყვანილობისაც განსხვავდება ამ საკრავებისგან. ამ სახელების ფუძეთ შუმერული პანტური თვლება, რომელიც პატარა შვილს, ან პატარა რკალს ნიშნავდა. არ ვიცი რატომ, მაგრამ ჩემი აზრით ფანდური და ბანდურა ერთი ფუძის სახელებია. ტანაპურა, ტამბური კი სხვა ფუძის სახელებია. ეს ფანდური, ფანდურს აქვს უფრო მსხლისებრი მუცელი, აგერ უბრალოდ ეს ზურგიდან არის გადაღებული, რადგან ეს ჩუქურთმები კეთდებოდა ბარში, ფანდურები. ფანდურს უფრო ნავისებრი მუცელი აქვს, მსხლისებრი მუცელი კი, როგორც ნახეთ, ტამბურს და ბანდურას. განსხვავება ეს არის. როგორც ვარაუდობენ, პირველი ყელმუცლიანი საკრავი შვილზე მიმაგრებული რამე ბუნებრივი ღრუს ქონე საგანი იყო, გოგრა, ქოქოსი და სხვა. აი ეს არის ბრაზილიური ბირიმბაუ. ვარაუდობენ, რომ აფრიკიდან წაყვანილმა მონებმა შეიტანეს ბრაზილიაში და ახლა იქ შემორჩა. ბრაზილიელები საბრძოლო ხელოვნებაში დამალულ ცეკვას უკეთებენ ფონს ამ საკრავით. ეს მოხრილი, აგერ მოხრილი ყელი სიმის დასაჭიმად არის საჭირო. ხოლო შემდეგ, როცა სიმის დამჭიმი, ჩვენ შემთხვევაში ეს ფანდურს ყურები რო უკეთია, სიმის დამჭიმი მოიგონეს, უკვე სწორი ყელი გაუკეთეს. ამის ნათელი მაგალითი არის ტამბური, რომლის ყელი და თავი ერთი სწორი ჯოხია და ისეა ყურები გაყრილი. შემდეგ, როცა უკვე ხის დასამუშავებელი იარაღი დახვეწეს და საკრავიც მთლიანი ხისგან გათალეს, შეგვიძლია უკვე თამამად ვთქვათ, რომ პირველი ფანდურიც მაშინ დამზადდა. რადგან მორისგან ყველაზე მარტივად ყელმუცლიან საკრავი რო გააკეთო შუადღეზე გახეთქვის შემდეგ, ყელი უნდა დაუწრულო, გამოუყვანო, მუცელი ამოგულო. აგერ არის ეს ძველი ხალხური ფანდურები გამზადებული. ასე ერთი მთლიანი ხისგან მარტივად მორისგან გათლილი ყელს გამოუყვან, მუცელს ამოგულავ, საპირეს დააკრავ ფიცარ ზევიდან. მთაში შემორჩა ასე გამზადებული ფანდურები. ბარის ფანდურები უფრო ნავისებრი ფორმის არის, როგორც წეგან გაჩვენეთ. ეს ფანდური უკვე მუცელი ნავისებრი ფორმის არის. განსხვავება კი ამათ შორის ის არის, რომ მთის ფანდურების მუცელი და ყელი თითქმის ერთი ზომის არის. ბარის ფანდურის მუცელი უფრო პატარაა, ყელი შედარებით გრძელია. დღეს რთული სათქმელია გლეხებმა ფანდურის ფორმა თვითონ შეცვალეს, თუ რომელიმე საკრავის გავლენა არის. ბარის ფანდურზე მაქვს ლაპარაკი, მაგრამ ტამბური ალბათ თავიდანვე აყიროს მიამსგავსეს, იმიტომ რომ აყიროს ძალიან გავს ტამბურის მუცელი და ყელიც ისე ასდის გოგრას, რომ ადვილად შეიძლება მასზე ტარის დამაგრება.
Pandurs, Natlavis, Zalieba, Dresque, Nailon, Simepsuik and Ept. Slilevakide, Esaris. Kirillas Drosatsky, Natlavis, Zalebieba, Pandurs. Nailon, Simimoguanabit, Shemoires. That conda, Kera Yusleba, Nailonida, Natlavikia, Twiton, Nailon, Simabis, Keras Ganshode by Tmanskan. Tres, guitaris, Simabiruaris. Modash, Gansakotrebich, Simabi Passops. Twiton, guitar sets, Swalaswas Incluvis Simabiak. As guitaris, Menzuris and Dakwis Technicis Tusari Gatuli. Guitar as Tavidan, Natlavis, Simabi Ekena, Magram, Rosa, Nailonis, Simigakates. Yuktenro, Raubirata Sobacona, Nailon Star, Amitom Guitaraze, Nailonis Simabi Darkenes. Shemdeg, Camostileva Machuinaro, Simim Kurivuna Opilicoradgan, Panduris Menzuridan. Panzuris mezuras kan shedarebit, guitaris mezura gatslebit gzelia, daakhlobit 1/5 gzelia, es simi rats pro gzelia, mit pro ichimeba. Amitom upro mkrivi masala aris saqiro. Da gamkrivda guitaris simi. Meore mizazi dakuris teknika ari. Pandurze khelis chamokrit ukreba. Ziritadi teknika ege aris. Gitaraze ki titebis gamokrit ukraven. Gamokrisas, Simi, Tit Sadulatro, Daus Hutes, Asiotquat, Da Zria, Hemisros, Hemisas Rorshek, Simida, Arizrial, Simitomar, Kurivi, Simi, Sachiro, Kurivi, Simi, Naklebat Hir Hevada, Upro, Naklebi Harvezek Neva. Panduris Twiski, Me, Satozao, Zuas, Wikan, Bradgan, Walanair Guitaris, Simse, Upro Billeder, Bill Geras, Gazlevs. Ki, Ratkwanda, Neloni. Natlavis Hmas Verasodes Moksums, Magram, Homain Suna, Vetsadotrum, Yuams Gausot, Natlavis Geras. Titon Zheradobashi, Trobats, Ganshova, Squazlev, Simitoro, Halhuri Panduris, Trobari, Secundul Terziuli, Chromatuli Panduris, Majoruli Sam Homoaneva, Simap Shoris, Intervalebis, Hodas Horda, Swarashov Geras, Squazlevs. Mine Samis Muhadavat, Unda Vetsadotrum, Pandurs, Shedarabit, Rabili Hakondis, Palalaikasavit, Skrialara. Shesleva was now at Mogachunot, Magra, Panduris, Geraze, Gitaridan, Kadmosulebits, Kadmosulebis has rich Mokmedebs. Matikuri, Gitaris Gerasari, Micholida, Undatru Panduris, Geras, Gitaras, Kavdes. Kiril and Pandurs, Troba, Holodertimizazit, Chewuswala. Romis, Kartul Sakra of Orchestrashi, Swasakravis, Kerebs down Troda. Kargisakmega, Ketachemiazrit, Kiril Rosa, Imdroisa to Sarsebuli, Kartul Sakravi Mokribada, Kartul Sakrauta, Orchestri Chamua Kaliba. Holo Orchestrashi, Jerjirobit, Tarabra Temperable Chromatul Trobase, Ukatesi Raperi Boygones. Ro, Swaraswatrobi Sakravi, Twan Chetroboda, Radgan, Tarabra Temperable Trobashi. Gareb Shoris interval called Sertaigivia. Tan transposits da modulatis, Sultaus plebas quaslevs. Tarma temperabuli, Tormesapahuri and Scobis, Shetsulatsunda, Tradgan Ak Ziezida Bemoli, Kaertianebulia, Sinabuleshiki, Swarasqua Berebiari, Ziezida Bemoli. Sades, Tramati Osda Otida, Meti Geratskopili or Toktawa Shimagramase Sakravi Gartuleda, Isa Amjobines, Tormesapahuriani. Octava diet of a binet. Rame Siachle, Aramgonia, Sachiro, Cosimitor of Diaton or Pandruze, Simbere Bicargatucreba, Holo Romel, Simbere as Diaton or Pandruze, Vera Daukrat, Esuque, Chromatul Pandruze on a Daukrat, Radgan, Talamedrovia Cordul, Scobis Simbereps, Atcona Diaton or Pandurim, Verda Ukraus. Atcounda, Amis Mizzi, Scobaris. Chromatul Pandrus, Metishes as Levelovac, Tumo Indome, Shemilia solo concert Daukra, Diaton or Pandruski as Gauchir Deba. Bertat Gilze Melodia Gaminorda Diatonal Pandruski, Esarcheuli, Radganic Nahevartoni Arida, Isav give up Geras we kept. Es Chesgudua, at Konda Argozlos Sashualebasu, Pandruze, Peuri Nazarmovi da Ukrat Chromatul Pandruze, Rogorz Nahet, Sheleba Simbera, Cholebru, Taikras Mikoba, Melodias.
ამის მიზეზით არის დღეს ფანდურს 15, 17, ზოგი 19 საქციელსაც უკეთებს. ბანი ფანდურს რო დავიწყე პირველად ბანი ფანდური რო გავაკეთე, ჩვეულებრივ 12 საქციელი უკეთებოდა, მე 12 საქციელი გავუკეთე, მაგრამ გამოცდილება მაჩვენა რომ ფანდურის თანხლებისას, როცა სოლოს უკრავს ფანდური და ბანი თანხლებია, ფაზიეს მაჟორს ვერ იღებდა, თითით უნდა მოგეძებნა ადგილი, აკორდის ადგილი და მე ამიტომ მე-13 საქციელი დავამატე, რომ ეხლა როცა ბანი ფანდურს ვაკეთებ, ყოველთვის 13 საქციელს ვაკეთებ, საშუალება თუ აქვს, მე-14-საც დავუმატებ ბანზე. საქციელების რაოდენობით ფანდურს რომ შესაძლებლობა ემატებოდა, ეს გლეხებაც იცოდნენ, თუნდაც ის ძველი თაობის ხალხმაც იცოდა. ნიკო დავითნიძე ამბობს, რომ ჩვენო 6-7-8 საქციელს გავუკეთეთ ფანდურებსო, ამის წყალობით რამდენი მომეტებული საქციელია, იმდენი მომეტებული ხმაზე შეიძლება ფანდურის დაკვრა, ანუ მეტი შესაძლებლობა აქვს ფანდურსო, იგივე თქვა. მე-20 საუკუნეში აღმოსავლეთ საქართველოს მთაში ბალალაიკები შეიტანეს, ქრომატიული წყობის, ასე თანაბრად ტემპერირებული ქრომატიული წყობის ბალალაიკები რო შეიტანეს, ხალხმა მაშინვე დაინახა ამის შესაძლებლობა და ბევრი ბალალაიკაზე გადავიდა. ფანდურები გვერდზე გადადეს, ცოტა უხეში ნათქვამია, მაგრამ ესეა. ბალალაიკას უკრავენ ბევრნი. მე პირადად ორჯერ შევესწარი, როცა ფანდური ბალალაიკის წყობაზე გადააწყეს და ისე დაუკრეს. ამ ხალხმა უკვე ფანდურის დაკვრა აღარ იცის. თავიდან უნდა ვასწავლოთ ფანდურზე დაკვრა, რადგან ისინი ბალალაიკაზე აღიზარდნენ და მათთვის ფანდური სხვა საკრავი არის. წარერიალობაა, მაგრამ რა ვქნათ, ესეა. ფანდურზე უკვე დაკვრა აღარ იციან. მუზეუმებში კი არა, მსოფლიო სცენებზე უნდა გავიტანოთ ზუსტად იმ დიატონური წყობით, რადგან ეს ქართველი ხალხის მონაპოვარია. დღეს გიტარა, კლასიკური გიტარა, ფანდურის ეტალონად რომ აქვთ აღებული და ბევრმა ქვეყანამ ეროვნულ საკრავად გამოაცხადა, სინამდვილეში ესპანური საკრავი არის. ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში კი იყო გიტარები, მაგრამ ზუსტად მე-19 საუკუნეში ტორესის დამზადებული გიტარა იქცა კლასიკური გიტარის ნიმუშად. მუცლის ფორმა და მენზურის სიგრძე დღესაც იგივე არის. ბევრი ალბათ არ დაფიქრებულა, ფანდური რამდენი საუკუნის არის, რამდენი 1000 წლის. ფანდურის კვარცხლბეკზე გავყვეთ, შეიძლება პირველ ყელმუცლიან საკრავთანაც კი მივიდეთ. ეგრეც რომ არ იყოს და ფანდური, თქვა გიტარასავით ქართველებს სხვა ერისგან მიგვეღო, ჩვენმა წინაპრებმა ის დამოუკიდებელ საკრავად გამოზარდა. გიტარა, იგივე გიტარა, სხვადასხვა ქვეყანაში ერთ და იგივე წყობით შევიდა, არ შეუცვლიათ წყობა. ქართველებმა სხვა ქვეყნიდანაც რომ გადმოეღოთ საკრავი, თავის ყაიდაზე ააწყეს. როგორც გითხარით, ფანდურის წყობა სეკუნდურ ტერციულია, რადგან ასე ყველაზე კარგად უდგება ქართულ სიმღერას. შეიძლება სხვადასხვა ბგერიდან აიწყოს ფანდური, მაგრამ ყოველთვის ინტერვალები ერთ და იგივეა. იგივე ინტერვალებია ჭუნილზე, რადგან კიდევ ვიმეორებ ხალხურ სიმღერას, ეს წყობა ყველაზე კარგად უდგება. ფანდურის გალამაზება რომ უნდათ და გიტარის როზეც უყენებენ, ქართული ჩუქურთმა გამოიყენონ. რატომ გიტარის როზეტი, რატომ უნდა მივამსგავსოთ გიტარას? მგზავრის წერილებში მოხევე ილიას რომ ეუბნება, ქართველად ვერ აღიქვი, რადგან რუსად მორთულ ხარნო. რატომ უნდა მოურთოთ სხვა საკრავით ფანდური? ქართული ადათი გამოვიყენოთ, ქართული საქართველოში იყო, როგორც იყენებდნენ, თუნდაც იგივე ეს
ფანდურიდან ავიღოთ ჩუქურთმები, რომელიც უკეთებდნენ ფანდურს, ალამაზებდნენ. შეუნარჩუნოთ ფანდურს ქართული იერი, ქართული ბგერა. ისევ კითხვას დაუბრუნდები, ანსამბლები რომ სცენაზე რომ ღერიან და ფანდური, ქრომატიული ფანდური დიატონურზე აქვთ გადაწყობილი, ხალხური ფანდურად აქვთ, სეკუნდური ტერცულად აქვთ გადაწყობილი და ღერიან. ამას თავისი ობიექტური მიზეზი აქვს, რადგან ჩვენი თაობა თანაბრად ტემპერატურული წყობით არის აღზრდილი და ხალხურ წყობაზე რო იმღერო, რთულია ხმის გადაწყობა. მაშინ ხმას ილუზიონისტის ხელებით უნდა ფლობდე და ეს ერთეულებს შეუძლიათ. თუმცა აქედანაც არის გამოსავალი, ფანდურის თანხლებით არ არის აუცილებელი თელმა ანსამბლმა იმღეროს. სამი კაცი სრულიად საკმარისია ფანდურის თანხლებით, რომ ღეროდნენ. და ამ სამ კაცს უფრო ადვილად ვასწავლით ფანდურის, ხალხური ფანდურის ინტერვალებით სიმღერას. და ქართული ინტერვალებით წარმოვაჩინოთ ეს ძირძველი ქართული სიმღერები. ქართველი ხალხის მუსიკალური აზროვნება ამაში გამოიხატება. დღეს კიდევ არიან ის ხალხი, ვინც დიატონურ ფანდურზე დაკვრა შეუძლიათ. თუნდაც Facebook კონკურსი მოაწყეთ, გადაიღეთ ტელეფონში, ვინ უკეთეს სიმღერას საცეკვაოს თუ საფანდუროს ნახავს, რაც მეც გადაიღებთ და გადავარჩენთ, მით უკეთესი არის. ნაწილობრივაც რომ იცოდნენ, აუცილებლად ჯობს გადაღება, რადგან მე შეიძლება იმის აღდგენა. არც ერთი ნიმუში არ უნდა დაუკარგოთ, ეს ჩვენი წინაპრების მონაპოვარია. წინაპრებთან, ჩვენ წარსულთან თუ გავწყვიტეს ჯაჭვი, დავიკარგებით, რადგან აწმყოს წარსულში აქვს ფესვები გადგმული და მომავალს ასაზრდოებს. წარსული თუ დავივიწყეთ, აწმყო შეგვერყევა და მომავალი თავზე ჩამოგვენგრევა. ჩვენც უკვე ქართველები აღარ ვიქნებით.